განცდა. ჩვენ სამშობლოს სიყვარულს ვერავინ ვერ წაგვაქმნებს. ერთი წუთითაც ვერ მოვეშვებით უსასრულო ფიქსდურ ზრუნვას. რომც გვინდოდეს ამისნება დღეს ჩვენ მართლა აღარა გვაქვს. ჩემს სამშობლოში მე ვიტანჯები თან როგორ ძლიერ. მახჩობს ტკივილი, წყენა მრავალი. უსამართლობა თან დიდი დოზით. გულის სიღრმეში ისეთ ტკივილს გზნობ, რა უნდა მოხდეს, რომ გამინელდეს, რომ გამიმთელდეს ეგ ჩემი გული. გული წარით დაკოდილი. ნუ თუ ეს მე დავიმსახურე სიყვარულის მაგივრად. ეს განცდა მინდა ჩავახშო გულში, გული არ შვება, თავისას შვრება. დღესაც ტკივილს გზნობს ეგ ჩემი გული, თან როგორ ძლიერ. გული კეთილი და ცრემლია. ნეტავი ვინმეს აქ ჩაგახედათ, თუ როგორ იტანს უსამართლობას, გაუტანლობას, ამპარტავნობას, შურიანობას. რატომ ასე ვერ გამიგიანე? მე ხომ სათქმელი ბევრი მაქვს კიდევ, და დასაწერი თავზე საყრელად, ჩემი ქვეყნისთვის. ჩემი ქვეყნის სიყვარულში რაც რამ დავწერე, სხვაში წვეთია. გული სულ მიცნობს, რომ უნდა ვწერო. ვწერო სიმართლე, მხოლოდ და მხოლოდ მე აღარაფერს შევშინდები. ეს ყველამ კარგად დაიმახსოვრე. ვერ გამაჩუმებს უსამართლობა, არც გავჩუმდები აღარასოდეს. ამ სისასტიკეს უნდა ვერ ბრძოლო, მხოლოდ და მხოლოდ ბრძნული აზრებით, ბრძნული ფრაზებით. რა უნდა მოხდეს მე რომ გავჩუმდე, ასე დროს გაჩუმება ხომ? სიკვდილის ტოლფასია ჩემს ნაომარ სამშობლოში, დღევანდელ საქართველოში. რადგანაც სიკვდილს ჯერ არ ვაპირებ, ამის უფლება მე დღეს აღარ მაქვს. ხუდების სიკვდილსაც რომ ვეჯავრები, მხოლოდ და მხოლოდ მერც ვეყარებ. სიცოცხლე მინდა, ცხოვრება მიყვარს. ეს ცხოვრება ხომ მშვენიერია და ამიტომაც დღეს ვწერ სტრიქონებს, ხან გაოგნებული, ხან მოკრძალებული, ხანაც მღელვარის, რაც ხდება ხოლმე პოეზიაში შეგრძნებებიდან გამომდინარე. მე მსურს სიმართლე ჭეშმარიტება, რომ გამოვხატო ეს თავისუფლად ჩემს სამშობლოში კეთილდღეობის მოსაპოვებლად.